არის ყველაზე დიდი იქნება რაც აუყოფა დენდი ის корпуსიც უკვე მზადდება ის უკვე ჩვენ გვაქვს ძალიან კარგ ფორმაში პირველ დეკემბერს იქნება დასრულებული ამ პროფსასწავლებლის მშენებლობა, სადაც ისწავლის დაახლოებით 1000 ახალგაზრდა, აითვისებს ახალ პროფესიებს, პროფესიებს, რომლის მქონე ადამიანების დასაქმება ძალიან ადვილი არის ჩვენ ბაზარზე. განსაკუთრებული ყურადღება ამ პროფსასწავლებელში იქნება მშენებლობაზე, ტურიზმზე და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ამ პროფსასწავლებელს ეკნება თავის საერთო საცხოვრებელი. ანუ საქართველოს ყველა კუთხიდან, რეგიონებიდან ჩამოვლენ ახ მოსწავლეები იმისათვის რომ აითვისონ ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია, იმიტომ რომ პროფსასწავლებლების მთავარი ამოცანა არის მუშაობა დასაქმებაზე. ჩვენ უნდა მივცეთ შესაძლებლობა ჩვენ ახალგაზრდებს აითვისონ ახალი პროფესიები იმისათვის რომ ადვილად დასაქმდნენ ბაზარზე. ტურიზმი თანდათან ვითარდება აჭარაში, ძალიან ბევრი ახალი სასტუმრო იხსნება, ვითარდება მთის კურორტები და რა თქმა უნდა ამას შეიძლება პროფესიონალური კადრები და სერვისის შექმნა და ამისათვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ ჩვენ გქონდეს ის სპეციალობები პროფესიულ სასწავლებლებში რომელიც არის მოთხოვნილებადი და აი ეს პროფესიული სასწავლებელი ძალიან დიდ წვლილს შეიტანს ტურიზმის განვითარებაში და რა თქმა უნდა მოსახლეობის დასაქმებაში.